წინა სერიაში მე და ჩემი და სკოლიდან გავიყარეთ. მოდი არ წავიდეთ სკოლაში, ჩელენჯები გავაკეთოთ. სად არიან ესენი? ამიტომ დედამ დაგვსაჯა და თქვა ექსკურსია დაივიწყეთ. ექსკურსია? არა, არ წამოვლენ არაფერს. მაგრამ მერე შანსი მოგწვა. წელი დავუწეროთ რა. ძალიან ვნანობთ. და დედამ გვითხრა კარგ ნიშნებს თუ მოვიტანთ, გაგიშვებთ. თქვენი ნიშნები მოვა ჩვენთან. რა? აი აქ რა გვეშველება არ ვიცი. რა ნიშნები? მოვიდა გუშინა. ტელეფონი ის გამოდადი ხარ სკოლაში საერთოდ? ეხლა გამოვიწყოდი, ეხლა მე ვერ ვიმეცადინე. ნახე რა თვალებით მიყურეს. მე აღარ ვაპირებ შეცვლას, იმიტომ რომ უკვე 10 წლის ვარ რა. გვაჭმევ რამეს? უნდა დააჯინოთ თამაში თუ მასწავლო. არა, კარგი ჯანმრთელობისთვის. ეს რა არის? ჩემი თვალები რას ხედავს? ეხლა წაგიკითხავთ ნიშნებს, ხომ? მანანა გვრიტიშვილი, მათემატიკა 7, ქართული 8, ბუნება 6, ჩემი საქართველო 9, ინგლისური 9, ტელეფონია 10 და ტელეფონი 10. ეს ტელეფონია მართლასაგანი ყოფილა? რა მაგაში კი კარგი ვიყოფილი ხართ. და ეხლა გელა გვრიტიშვილი, მათემატიკა 7, ქართული 8, ბუნება 6, ჩემი საქართველო 8, ინგლისური 9, ტელეფონი 10, ტელეფონი 10. და ვერ მივხვდიო ტელეფონი ის გამოდადი ხარ სკოლაში საერთოდ? ყველგან 9, 10 უნდა ყოფილიყო აქ. და არა 7, 8, 6. ხმა რა მოიღოთ არ მითხოვოთ რომ ექსკურსიაზე გაგიშვათ. ეს რა არის? ჯერ ამას გამოვასწორებთ და მერე უკვე შეგვიძლია რომ დავილაპარაკოთ რამის გაკეთებაზე. დედაშვილობანა, სერია 3. დედამ იდეალური ბავშვი მოიყვანა. არ დაგავიწყდეს არხის გამოწერა. თუ პირველი სერია არ გინახავს, ამ ვიდეოს შემდეგ უყურე. თქვენთან ლაპარაკს მე მოვჭი. ეს რა ნიშნები მოვიდა გუშინანო, აი რა ვიცი, რა 8. ისე რუიანებზეც თანახმავარ. რა რუიანზეც თანახმავარ. ეხლა მომეცი დროზე ტელეფონი და რო დაიწყებთ მეცადინეობას, თავს არ ამოყობთ ციგნიდან, მომეცით. რა დედა? რა ტელეფონი, კარგი რა, მჭირდება სად ვნახო? ვიკიპედიიდან მაქვს მოსაძიებელი ინფორმაცია იაკობ გოგებაშვილზე. აი, დედა, გთხოვ რა. ტელეფონი არ წამართვა. კაი, მე მაინც მექნება, გთხოვ რა. აი, დედა. შენ ბიჭა ვერ ხარ? რატო წამართვი? მარტო ჩემთვის უნდა კაი. დედა, შენ ხარ ჩემზე ოროსანი. რა? მე ვარ ამაზე ოროსანი? შენზე ოროსანი? ორივე ოროსნები ხართ, ახლა გაჩუმდით. შენზე ოროსანი საქართველოში არავინ დაიარება. შენ. გინდა შენ დამრიგებელს კითხოთ? ეხლა მე უნდა გავიდე, ჩემ მეგობარმა უნდა მომიყვანოს თავისი შვილი, იმიტომ რომ უნდა დამიტომოს ცოტა ხანი. მარტო თქვენ კი არ გასეინებთ აქ. ამიტომაც დაჯექით, ხმა არ ამოიღოთ, არსად არ გაიცეთ. ერთმანეს არ ეკონტაქტოთ, თუ უნდა ცემოთ ერთმანეთს. უბრალოდ ისიცოდეთ, რომ ხვალიდან სხვანაირ ცხოვრებას იწყებთ და არანაირი ტელეფონები არ გექნებათ და დედა რა მოგივიდა? თუ კიდე დამბიწყავ წარსულს, საერთოდ აი ზღვაში გადავარ. ტაბაში ბოდიშით. დედა უკან გაწერია სიკეთე არის ჩემი სუპერძალაო და მე კეთე სიკეთეს ვაკეთებ, იმიტომ რომ გამოგალენჩათ ამ ტელეფონება. ეგ ნიშნები რა არის? ტელეფონის ბრალი აბა, რისი თქვენი აზრით? დაიმორჩა რა, ეს მართლაც უდად მოგცევა რა. ხვალიდან ერთი კვირა მაინც როგორ მე ნორმალურად მოვიწევ. იცი რა არის? მე აღარ ვაპირებ შეცვლას, იმიტომ რომ უკვე 10 წლის ვარ რა. უტელეფონოდ გინდა მერე ყოფნა? რატო წამართვი ჩემი ტელეფონი? იმიტომ რომ მე წამართვა და მარტო ჩემთვის რატო უნდა წავიდე? აი ჭიჭყელი ხარ ბავშვობიდან რა. ანუ ყველაფერი, ყველას ან არაფერი არავისო, ჩვენ ერთი გუნდი ვართ. არა. რა მაქვს მე გამოსასწორებელი, შენ აი ჭიჭყლი ვარ? ოროსანი ხარ. ექსკურსიაზე შენ გამო ვერ მივდივართ. ხო და ეხა რამდენიმე დღე მობილის დედს, კარგად მოვიქცეთ. და რა, რაც გაგვიკეთებს, ჰა? ტელეფონს არ მოგცემ. კიდე რაც გავკეთებს, ქვიშებს არ გვიყიდის? მე რა მამა გვიყიდის. ტელეფონს არ მოგცემს, ექსკურსიაზე არ გაგიშვებს. დაგაყენებს კუთხეში, გინდა? არ ვიცი, ან ეს ბავშვი ვინ მოდის ეხა? მაგას ხო კარგად ექნება ტელეფონი. და ქალიშვილი, გინდა ქალიშვილი. არ ვიცი. დედა! გაინტერესებს ვინ არის ჩვენი სერიალის ახალი პერსონაჟი და რა გეგმა აქვს ჩაფიქრებული დედას? ამას ძალიან მალე გაიგებ. ჯერ ტოპ კომენტარი წავიკითხოთ. ერთ დღეს უბრალოდ ვიდეოებს ვარჩევდი რა მეყურებინა და თქვენი ვიდეო შემხვდა და დამაინტერესა და ვუყურე. იმდენად მომეწონა რომ ვერც კი ავხწერ. ამის შემდეგ ვარ თქვენი გამომწერი. ყოველ დღე ვამოწმებ ახალი ვიდეო ხო არ დადო 2 ერთნაირ ვთქო. ძალიან მიყვარს თქვენი ვიდეოები და ძალიან მინდა რომ არხ 3 ერთნაირი დაერქვას. ანასტასია მქვია. მადლობა ანასტასია, ჩვენი ვიდეოები ყოველ შაბათს იდება, ასე რომ არ გამოტოვო. გამოიწერე არხი და დაელოდე ძალიან მაგარ სიახლეებს. დღეს კი თქვენთვის დიდი სიურპრიზი გვაქვს. აი, მოვიდა. გახსოვთ? სალომე. გამარჯობა. თქვენ ხელა არის? მანანა. ჩვენთან ერთად იქნება დღეს. შენ რომ ეს სკოლაში სწავლობ? 24 საჯარო გიმნაზია. რამდენი წლის ხარ? 10-ის.
10-ის. მცირე გადახვევა, ჩვენი ახალი მსახიობი სალომეა, რომელიც 2 ერთნაირის მარათონის გამარჯვებული გახდა, ამიტომ დღეს ის ჩვენი ოჯახის ახალი წევრია. თუ გინდა რომ შენც მიიღო მონაწილეობა ჩვენს სერიალში, შეიძინე ჰუდი, საჩუქრად მიიღე ქუდი და ჩაერთე მარათონში. ჩიფსები გინდა? არა, კარგი ჯანმრთელობისთვის. ყოჩაღაი მოგიყვანდა ასწავლე ის ზრდილობა, რო არ უნდა ჭამონესეთები. თქვენი ნიშნების ფურცელი მოვიდა? კი, მოვიდა. დები ყავთ, აბა? სულათიანები. კარგი გოგო ხარ. მანანა და გილა რა ვიცი, აბა? კარგი როდის უნდა დაუძახო, ეგ მე არ ვიცი, მაგრამ ალბათ ჩიფსების ჭამაში და ეგეთებში არიან მარტო კარგი. და ტელეფონიაში. ტელეფონს როდის მოგცემ? არ მოგცემ ტელეფონს, აი მიიღეთ ტელეფონიაში ორიანები. ალბათ უკვე მივხვდი ჩემს ჩანაფიქრს. მინდა ჩემს შვილებს ვაჩვენო, როგორ გამოიყურება პატივისცემა, შრომა და პასუხისმგებლობა ყოველდღიურ ცხოვრებაში. და კიდევ ერთი საიდუმლო იარაღი მაქვს. ეს არის ფაფუ. როცა ბავშვს კარგი საქციელის შემდეგ პატარა ჯილდოს აძლევ, мотивაციაც იზრდება და მოდობებაც. კიდევ ერთ რამეზე ვფიქრობ. ახლა ფაფუზე დიდი გათამაშება დაიწყო. ყოველი მეხუთასე ბარათი მომგებიანია და შეიძლება ძალიან მაგარი საჩუქარი ველოსიპედი მოიგო. თუ ბარათი მომგებიანი იქნება, დასკანერების შემდეგ გამოჩნდება სიტყვა ფაფუ და პოსტერი მესიჯით გილოცავ. შენ მოიგე ველოსიპედი. სიმართლე გითხრათ, ყველაზე მეტად იმის მეშინია მანანამ არ მოიგოს. ვიცი ამ ბავშვის ამბავი. ექსკურსიაზე პირდაპირ ველოსიპედით გაიქცევა. ნახე, შენ ძველი ნაცნობი. ტელეფონი გააქვს? არა, არ მაქვს ტელეფონი. გიო, ტელეფონიც არ აქვს. რატო არ? რა მჭირდება? ინტერნეტში ბევრ დროს არ ვატარებ. ნახე აბა, არ იყო რაღაც გეჩვენება, უნდა მიგეყვანო თვალის ექიმთან კიდე. ეხლა გავისეირნოთ მე სალომეს დაველაპარაკებით და მე წავიდეთ და შევჭამოთ ერთად. აი, ჩვენ წინ ვივლით. იარეთ. დაჭერო მანა ვითამაშოთ გეო, ჩვენ მაინც მაგრა ვერთობით. სალომე, ეგეთი კაი ბავშვი ხარ, მასწავლე რა. რას გიკეთებს დედა შენ? ჯადოს ხარ გიკეთებ. არა. ჩათო, მოქმედებს, უნდა გავუკეთო. უბრალოდ უნდა დაჯდე და იშრომო. შენიც უნდა გიყვარდეს სწავლა და შენიც უნდა იყო ეგეთი. ხო და ვერ არიან მანდაგელა, როგორ მიიჩვი? უნდა დააჯინოთ, თამაშით უნდა ასწავლო. თუ თამაში დავაწყებინი მაგათ არ გეჩერდებიან ასწელ. გამოგივა. დედა მიშველე. მანანა! აი, გელა! ჩემი ბრალია ეხლა. მოდი აქ. სალომე წამო რა, მაცემინე ერთი. რასაკეთებ? გინდა მე და სალომე ვიქნებით და შენ მარტო. იცოდი რომ თამაში მხოლოდ გართობა არ არის და ბავშვებისთვის სწავლების მთავარი მეთოდია? სწორედ ამიტომ ფაფუზე ქართულისა და მათემატიკის ქვიზი დაემატა. წამოვცემოთ. არ შეიძლება ბავშვის ცემა. ჩხუბი და ძალადობა არ შეიძლება, სიტყვიერად უნდა აუხსნა. რა? ამას სიტყვიერად რა უნდა აუხსნა? რას გაიგებს შეხედე? ნახე რა თვალებიც მიყურებს. საერთოდ ხმას აღარ გავცემ, მაგრამ ისეთი ცუდი საქციელი ჩაიდინა, ჩემი ტელეფონი ამომაჩალა დედა და მომპარა. ეგ მე მოგპარეთ. ის ბავშვი არაფერს არ აშავებს? არა ხო და ეგრე უნდა მოიქცეთ თქვენც. მაინც დავაშავებინებ რამეს. რა საბა? აი მე ვიცი. აი წამო გავისეირნო და მე წავიდე საჭურად. მგონ წესივრად ისეირნოთ. გაჭმევ რამეს? გაჭმოთ აბა რა. Yes. რამე არ გინდათ აი რიან რაღაცეები. კი, ბურგერი მინდა მე. არ შეიძლება. რატო არ შეიძლება? იმიტომ. რა შეიძლება ბურგერები გვაჭამე დედაქ ხო? ჯანსაღად უნდა ჭამო. რა ჯანსაღად? არ მინდა კიტრი და პომიდორი ცარიელი. ყოველ დღე მაგას როგორ ჭამ? ბურგერებს? ხო. ველაზე მაგარია? ან ჩიფსებს. გინდა ჩიფსი? არა. და კოკაკოლა. არა. გაზიანსაც არ სვამ? არა. წყალი არის ყველაზე ჯანმრთელი. რაღაცნაირად უნდა დავიმსგავსოთ ეს რა. შენი აზრით მართლა ესეთია? ათიანები მე მხოლოდ სხვის ჟურნალში მქონდა ნანახი. თუ დედას ქონია რომ სალომესავით იდეალურებს გაგხვდეს, ძალიან ცდება. მაგრამ მე და მანამ უკვე მოვიფიქრეთ გენიალური გეგმა. თუ ჩვენ ვერ გავხდებით სალომესნაირები, მაშინ სალომე უნდა გავხადოთ ჩვენნაირი. ანუ ცოტა დაუმორჩილებელი, სნექების მოყვარული და რაც თავარია ზარმაცი. გაინტერესებს ამას როგორ შევძლებთ? ჯერ ტოპ კომენტარი წავიკითხოთ. გამარჯობა მართა მანანა და გელა, თქვენგან ბევრი რამ ვისწავლით. ეს დედაშვილობანაც ძალიან მომეწონა, ჩემთვის ნომერ პირველები ხართ. მიყვარხართ მართა ძალიან კარგი დედა არის. მანანა და გელა კი ძალიან ცელქები. თხოვთ გვერდ სამი ერთნაირი დაარქვით. გელა ყოველთვის გეხმარებათ. მე არასდროს ყოფილი ვარ გამარჯვებული, მაგრამ შეუძლებელი არაფერია. მთავარია გჯეროდეს, მიყვარხართ. ძალიან დიდი მადლობა ასეთ თბილი სიტყვებისთვის. მთავარია გჯეროდეს. შეიძლება დღეს არ გამოვიდეს, მაგრამ შრომა აუცილებლად დაფასდება. თუ თამუნას იდეას ეთანხმებით და გინდათ რომ ახ სამი ერთნაირი დავარქვათ, დაალაიქეთ ეს ვიდეო, ნახოთ რამდენი მსურველი ყავს. და მართლა მართა ნამდვილად ძალიან კარგი დედაა.
წამოთით ახლა წაგიყვან საჭმელად და გზაში კარგად მოიქეცით. ესე სხვა შვილს რაღაც გაკეთეთ ძვირიგებენ ხოლმეო და ჩატებში არ წერენ ამ დავალებებს თუ იტყუებიან რომ არ გვაქვს და რაღაცები. არა, მე სულ წერ ხოლმე ჩატში რა გვაქვს დავალებები. ყველა როცა მეკითხებიან, ყველას პასუხს ვცემ და ყოველთვის ორშაბათს როცა გვაქვს დავალება და გვაძლევენ, პარასკევს სულ მეცადინებ პარასკევს. ლალენა თქვენ დავალებებს განიშნინებენ ხოლმე, ხო ესე იგი? არა ჩაში არავინ არასდროს არ წერს რა გვაქვს აბა ბავშვი მეუბნება რომ წერო. აუ რა ეს ხა გვაკლდა რამე წავედი სალომი ნამდვილად ჩვენ უნდა დაგვიმსგავსოს. აბა რა გიდათ ახლა რომ შევუკვეთავთ? მე მინდა პიცა აუ, მეც მინდა პიცა და ფრი. სალათი. რა სალათი პიცა არ გინდა რატო პიცა, ფრი, კოკა-კოლა. კოკა-კოლას არსვა აი მიემსგავსეთ. რითი არ გავარც დედა გლეჯია ბავშვებს რომ მეგობრებით. ვის რომ მეგობრებით თავქუდ გლეჯია ბავშვებს. დედა ეგ სიტყვა საიდან მოიტანა ეხა თავქუდ გლეჯია მე მოვიფიქრე. კოკაიჩოები და პიცები. ფრი და კოკა-კოლა რა არა თქვენს ვიჭამთ კიდე პომიდორის სალატი. აი დედა გიხოწებ პიცა გვაჭამე რა და თქვენი ჭამეთ სალათი აი ო კარგი, დორი ვერ მოისვენებ. მადლობა ნენიკო გონი ეს ბავშვი დედას გვართამევს რაღაც უნდა მოვიფიქროთ რაღაცა უნდა დავიმსგავსოთ მიდი ჩიპსი მომეცი შენი თბილისის მოსწავლის ბარათი და იყო ფული დამიბრუნდა უკან. არ მქონდა გადახდილი არას. მოგუშინ გამოუტანა. სალომე არ მინდა? საერთოდ გაგისინჯავსოდეს მე? ვა მოვიდა ჩვენი პიცა აუ რა კაია თქვენ რო არ გინდათ ბევრი შეგხვდება რა ლამაზია მადლობა თქვენი სალათიც მალე მოვა ნახე როგორი წელება ხვალ მეცადნოთ ხო მოვა სალატა. მოვა, აბა რას იზამს? აი მოვიდა თქვენი სალათიც გემრიელად მიირთვით პიცა არ გინდათ არა. ერთი მეც უნდა გავსინჯო ეს სალათი რა ვიტამინები. ვისი რასაც ცდილობენ. სალომეს გადაბირება უნდათ. ესენი რომ მოდიოდნენ, მე მივდიოდი. ძალიანაც მოეწონათ სალათი, ბურგერ ჭამიებს. რამდენ საგასაც იმეცადინებთ, იმდენ ფაფუს მიიღებთ ყველანი. თქვენ არ იმეცადინებთ? ხაფუ მინდა, მაგრამ ეზარ დედა ისე ვერ მომცენ. ისა ვერა. ეხლა გამოვიწყოდი, ეხლა მე ვერ ვიმეცადინებ რა. რა დროს მეცადინება ამე უნდა უმეცადინო კაცო ან მე ხვალ დილით ვიმეცადინებ. მაშინ ჩვენ გვაცადეთ და თუ არ გინდათ. მაშინ სალომე იმეცადინებს და მიიღებს ფაფუს. 5 გავამრავლოთ, 4-ზე უდრის ოჩაღ. ეს მასალა ჩვენ უკვე გავლილი გვაქვს და ძალიან კარგად ვიცით თან კიდე კალიგრაფია მგონი გელას უკეთესი აქვს ვიდრე სალომეს შეადარეთ აბა გელას კალიგრაფიასთან. სელამაზე მე არ ვწერ. 100 მივუმატოთ 75. ყინულები თქვენი მეცადინეთ ჩვენ მაინც გავლილი გვაქვს ეგ ყველაფერი და მისხი წესიე დედა უთხარი რა არა, მაგდე. ყინული შეიძლება რომ ჩამოდედა? არა. რა არაფერი არ შეიძლება გელა, რას გვარცხავენ ერთი სახლში კი არ ვარ. მე ორჯერ ორი რამდენიაო? დაგიწერია. მორჩა. ერთ ფაფუს მიიღებ, აბა რომელი გინდა? აბა მიდი გახსენი, რა მოგივავნახოთ. რა მაგარია? არათი, სტიკერები, ბლოკნოტ კუბომი, ჩუპა-ჩუპსი, კაუჩუკის პასტელინი და ბრელოკი. და საყვარელი რაღაცებია. კაი, მოდი ახლა ეს დავასკანეროთ და რაღაცები ნახოთ, აბა ვითამაშოთ. აი მოდული. მასთან დავარწამ სულაც გადაიჭრე. ვიფს აკეთებენ? არ ვიცი. აი, ნახე, ჩემი აზრით ყველა დედა სუპერ გმირია. აი, მე რა ჭკვიანი ბავშვი ხარ და საყვარელი ხარ. აი, ისწავლეთ თქვენს დედას პატივს არცემთ ელემენტარულს. მე რომ ფაფუ მქონოდა, ჩემს თავს ჩავსვავდი სუპერგმირის ფოტოში. გონი სალომე მართლა კარგი ადამიანია, ამიტომ ცოტა ვიეჭვიანეთ. ჩვენს ბავშვები ვართ ბოლოს და ბოლოს. მაგრამ რომ გცოდნო და სალომე შემდეგ რას გააკეთებდა, ალბათ ასე აღარ მოვიქცეოდით. გაინტერესებს რა მოხდა? ჯერ მესამე ტოპ კომენტარით წავიკითხოთ და შემდეგ ნახავთ ყველაფერს. გამარჯობა მართა, მანანა და გელა. ძალიან მიყვარხართ, სულ გიყურებ და დედაც მირჩევს რომ გიყუროთ. იმედია გავიმარჯვებ, მე ელენე ვარ 10 წლის. ელენე გამარჯობა, ჩემი და მანანაც ზუსტად შეინტოლია. ძალიან გვიხარია რომ დედაც გირჩევს ჩვენს ვიდეოებს. მეგობრებო, თქვენც კითხეთ თქვენს დედებს, მართა დედას ხომ არ გვანან? და რაც მთავარია, გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაელოდეთ შემდეგ ეპიზოდებს. რამდენი ხანი უნდა მეცადინო ეგ ბავშვი? ან შესვენება არ უნდა. დედა 10 წუთი მოუშვი უბრალოდ ვითამაშებ და მე ის აკონტროლო დაგოწერინე თუ გინდა. კარგი, და ზუსტად მათემატიკის საკონტროლო დაწერთ. წამოდი სალომე ჩვენთან ერთად გავერთოთ. ხო, წესიურად მოიქეთეთ ახლა. აქ უკვე დედა აღარა და შეგძლინა და ცოტა მოეშვა და იმას ქნა რა, აი, შეგჭა. შენ შეგჭა. შეგჭა. მოდია. შენ შეგჭა. აი, გელა შეგჭა. შენ შეგჭა. შენ შეგჭა. კაი, წამოდი ხა ჩუმად. დედა არ წამოვიდეს შეხედე. მოდი.
ნახე რა მაქვს ჩიპსი. მიდი შეჭამე. არ მინდა იყოს. კაი, შესვენება გაქვს და ჩიპსი შეჭამე. მიდი ძალიან მაგარია. ωραία. აბა რატო ვჭამთ ჩვენ? ისე ხანდახან შენც გეზარება ხოლმე ხო მეცნიერობა? ცოტა კი, ხო? მე გასწავლი ხა მაგარასაც. რა დაგეზარება მეცნიერობა? და რო არ დაწერ, მის ყოეს და მაწებელს უთხარი რომ სახში დამრჩა რვეულიო. ხო ვერ მიხდება დაწერე თუ არა? დავიდა 10 წუთი, აბა სად ხართ? სუპერი. ვასაკეთებთ? აიმე! ბავშვი გადაიყვანე? სალატს ძლივს ჭამდა. ეს რა არის? და რა იყო? ეს რა არის? ახლა შეგიჭამთ ბოლომდე. დედა! გელა. ჩარა შენი შიგნით. ვერ მოწნები. მაინც ვერ ვიცნები, ისეთი პატარა დედა. აი, მოდი ხო არ დავაძინოთ ჩვენი დედა. ამოვისუნთქეთ, სალომე მართლა ბავშვი ყოფილა, ჩემნაირი, მხიარული, სასაცილო და ხანდახან ცოტა ცელქიც. ცოტა დავშვიდით, როცა მივხვდით, რომ იდეალური არავინაა. ისე სიმართლე რომ თქვა, სალათაც მთლად ცუდი არ ყოფილა. რადგან სალომე ნამდვილი ბავშვია და აღარ გვეშინია, რომ დედამ გენიოსი მოიყვანა ჩვენს წინააღმდეგ. გადავწყვიტეთ ერთხელ მაინც გვეცადა. კარგი, ვიმეცადინოთ. ბოლოს და ბოლოს მართლა ფაფუს გარეშე ხომ არ დავრჩებით. არც ექსკურსია, არც მობილური, ეგღა გვაკლია ფაფუს წაგვართვან. თანაც ფაფუს ბარეთის QR კოდი მხოლოდ 24 საათიანია. დრო არ ითმეს ჯობს ახლავე დავასკანერო. ესე იგი დაგიწერეთ მე საკონტროლო არის 8 ნომერი და რამდენი ნომერიც იქნება სწორად იმდენი ქულა დაგიწერება სულ იქნება 10 ქულიანი და ვინც ყველაზე კარგ ქულას აიღებს მიიღებს აი ყველა ამ ფაფუს 2 ბიჭისას და 2 კოკოსას აქ უნდა დააწეროთ აუცილებლად სახელი და გვარი რომ არ ამეშალოს და სამომესი არ იყოს ვითომ თქვენი ერთი ეს ამოცანა იქნება 3 ქულიანი აი აქ დაგიწერთ შემდეგ 8-დან რამდენ ნიშანს მიიღებ კარგი, კარგად დედა. გიხოცები, გადაგვაწერინე რა. არა. არ ნახე არ შეიძლება. ხო, მაშინ აგიხსენეთ. აგვიხსნი? ხო. კარგი, ხო, აგვიხსენი აბა ერთი. 5 აიღე 5 ჯერ. 5 ავიღო 5 ჯერ ას ნიშნავს? 5 5 5 5. 5, 10, 15, 20, 25. ვა, მადლობა. ეხლა 7 აიღე 7 ჯერ. შენც მოისმინე. პირველი იყო 25. აუ, შენ მარტო პასუხი გადაწერე. აი, მიდი. 7, 14, 21, 28, 35 42 და 49. 49. აუ, შენ რა ურუსანი ხარ? თავი ამას საერთოდ ვერ ხვდები, გითხო პირდაპირ პასუხი მითხარი რა. არა უნდა აგიხსნა. ჯერ 7 ეს გამრავლება და 2. 7 ორჯერ აიღე. 14. ხო, 2 პლუს 4 და 14, 18. ანუ ჯერ ჭილებში რო წერია, ეგ უნდა გავაკეთო. ხო, არაფერი არ იცის. მეგობრებო, სანამ ჩემი შვილები და სალომე მეცადინეობენ, ჩვენ ცოტა ვითამაშოთ. ახლა თქვენ მოусმინეთ ახალ ზღაპარს, რომელიც ფაფუზე დაემატა. კომენტარებში უნდა დაწეროთ, რომელი ზღაპარია ეს და როგორ გრძელდება. უმცროსი ძმა კი ძალიან ჭკვიანი და შრომის მოყვარე იყო. მან იცოდა, რომ ტყეში მშიერი მგელი დადიოდა, ამიტომ გადაწყვიტა აგურისა და ქვისგან ნამდვილი ციხესიმაგრე აეშენებინა. 2x2? ეს რა მარტივია 5. რა 5? 9 უნდა ავიღოთ 9 ჯერ. აუ, კალკულატორი არ გაქვს. სან დავიძინოთ სანამ 9 ჯერ აიღო. არ იცი? არა, არ ვიცი, დაწერე. კაი, 9 ჯერ 10 რამდენია? 9 ჯერათი 90? 90 გამოაკელე 9. 91. ხო. რა მარტივია. გენიოსია მგონი ეს ბავშვია. კაი ბავშვია. დატყუილავე ჩხუბებოდით. ანუ ისე სალომე მგონი რაღაცეები ცოტა უხეშად გამოგვივიდა დღეს მე და გელას, მაგრამ ბოდიშიც კაი არ გვინდოდა. არა უშავს. გელას ქონდა ერთი ფაფუ, მანანა მისცა 3. შენ 3 მომცემდი? რამდენი ფაფუ აქვს გელას? 1 პლუს 3. 4. არ მომცემდა 3 ფაფუს. ეგრეა პირობაში, შენ გელა კი არა, გელა მარტო შენ ქვია? ეხლა მე დავწერ. კი, დაწერე შენც რა თქმა უნდა. მე დავამთავრე. მე დავამთავრე. მე ვერ მოვასწარე. მომეცი და ჯღაპილი უნდა იყოს ესე? რა ციფრებია, რა მახინჯული, ვერ წავიკითხულინდა? ეს ვისია, სახელი გვარი არ დავწერია. მე გამოვჭა, ბოდიშ. დავწერ მე. ერთი ქულა მაგაში დააკელი. შენ გაჩვიდე რა. და ეს სწორია. ოჩა, რა ვიცი, 8 და 8. Yes sir.
სწორია. ქრატორი წერია ერთი. ვერ მომასწარი. აქაც მინუსი. რანაირად ვერ მომასწარი. ველოდებით ფაფუებს. შენ აიღე 8-დან 4. სადო ამ გონი უთხრათ რა. გონი კაი ბავშვი, იმიტომ რომ თვითონ არ ეუნება რომ დაგვაწერინა. დედა. სიმართლე უნდა გითხრათ. სინამდვილეში სალომემ დაგვაწერინა და მე თავის დაწერა ვერ მოასწრო. რა? აი, გაჩვენებს რომ აი, ხო. დაგვაკეთებინა ყველაფერი, აი. აქ ვარჯიშობდით დედა. სალომე, მადლობა და ბოდიშით. მოდი ახლა ეს ფაფუები ყველამ ერთად გავიყოთ, კარგი? და დედა გვაპატიერა. ესენი გვაქვს, აი? მადლობა. და ეს მე. შენ რა თქინდა დედა? მინდა, აბა როგორ არ მინდა? დედა ტელეფონი მომიცი დავასკანერებ. ხო. კარგი. ლები ამოგივიდა სალომე. ძალიან მიყვარს. მის? მესი, მომეცია. მესია. აუ რა კაია. სალომე შენი დამსახურება, რომ ფაფუები მოგწავს. მოდი ამას მე სალომეს ვაჩვევი მიწორო და მესმარა და მასალა მათემატიკა. აი მე როგორ მიყვარს. აუ რა ამაზია ვარსო ხო? და მე რა მაგარია სტიჩის სათლელი ლარწი შუპათუცი ერთმანეთს ბარათი და ეს არის სტიკერები მე რადგან ვიდივარ და ეს არ მჭირდება ჩვენ გაჩუქებთ აი აიღეთ ვისაც რა გინდათ ბაგრძნობ ჩემ შვილებში რაღაც შეიცვალა მანენამ და გელას სალომეს ფაფუებიც კი დაუთმეს ასეთი დასასრული სიმართლე გითხრათ ჩემთვისაც მოულოდნელი იყო როცა ბავშვი თვითონ ხვდება რაღაცას ცვლილებებიც მაშინ იწყება მაგრამ გელა და მანნა მაინც ვერ გადაურჩებიან იმ სასჯელს რაც წინელით არ დამიწყებია რომ სკოლიდან გაიპარნენ მომატყუეს მერე კი გაირკვა რომ მთელი წელი არ სწავლობდნენ და კიდევ მატყუებდნენ ამიტომ მათთვის კიდევ ერთი სურპრიზი მაქვს მომზადებული და ამჯერად სალომეც ვეღარ უშველით წაიკითხეს თუ გინდა ექსკურსიაზე წახვიდეთ შენ და გელა. რა არის ეს? წერილი. კარგი, მადლობა. გელა, ეს წერილი უნდა წავიკითხოთ. სალომე ჩვენი საუკეთესო მეგობარი გახდა. დედას გეგმა ჩაფლავდა, სალომე ჩვენიანია. წასვლამდე კი მან ორი რამ დაგვიტოვა. წერილი, სადაც დედას საიდუმლო წერია და ფაფუს ბარათი, რომელშიც დაგვხვდა ვირტუალური რეალობა და სრულიად ახალი სამყარო. მოდი ერთად ვნახოთ. ვასკანერებთ აი ამ ჩვენ ბარათს. შემდეგ იტვირთება. პირველი ოფიციალური რბოლა ინგლისში ჩატარდა. მაშინდელ მანქანებს არ ჰქონდათ სახურავი და მძღოლებსაც უბრალოდ ყავის ქუდები ეხურათ. აუ, ძალიან მაგარია და მანქანას ვათამაშებ რამხილაძის მინდა გავწევ დავაპატარავებ გავადიდო. ძალიან შემეცნებითია რა. რაც ახატია ბარათს, ანუ იმის ისტორიას გვიყვება. თან გაერთოვი და თან რაღაც ახალსაც გაიგებ. ეხლა დავასკანეროთ პიანინო. მე პიანინო მოვარდება. დაახლოებით 300 წლის წინ იტალიაში ცხოვრობდა ერთი ოსტატი, სახელად ბარტოლომეო კრისტოფორი. მადლობა სალომე, გვიყვარხარ. შემდეგ სერიაში გაიგებთ რა წერია სალომეს წერილში. გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაელოდეთ მეოთხე სერიას. ის სამეფო სასახლეში მუშაობდა და ძველებურ საკრავებს უვლიდა. აუ, მაგარია.